ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. დღეს ოთხშაბათია, პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი, მე ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი ვარ. ნაზი ჯანეზაშვილი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელ ინსპექტორს მიმართავს და სთხოვს საბჭოს მოსამართლე წევრების განცხადებებითა და ქმედებებით დაინტერესდეს. ჯანეზაშვილის შეფასებით მისი მოსამართლე კოლეგების შეფასებები ხშირად ეთიკის სტანდარტებს არ შეესაბამება და მოსამართლე სერგო მეთოფიშვილი ხშირად არღვევს მას. ჯანეზაშვილი ქეთევან ცინცაძე სთხოვს და დაესწროს სხდომებს და იმოქმედოს კანონის შესაბამისად. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ბოლო პერიოდში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მას შემდეგ, რაც ნაჟი ჯანეზაშვილი და ანადოლიძე იმყოფებიან, ხშირად არის მათი განცხადებები ხმაურის მიზეზი და მოსამართლე წევრების მხრიდან დაპირისპირების მიზეზი ხდება. ჩვენ საშუალება გვაქვს ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთოთ ნაზი ჯანეზაშვილი. მოგესალმებით, გალუტონ ნაზი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით. მე დავიწყე გადაცემა, რომ თქვენ და ანადოლიძე ხართ დისკომფორტის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, შეიძლება ითქვას. რა ხდება რეალურად იქ და რატომ მიმართავთ, რომ მოხდეს შესწავლა გარკვეული განცხადებების და ქმედებების? რა უფლებები ირღვევა და რა სისტემა ირღვევა ზოგადად, რომ აი ესეთი განცხადებით მიმართეთ? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად საბჭოში არსებული ვითარება არის იმგვარი, რომ ძალიან ხშირად წევრები, მოსამართლე წევრები არ გვეხმარება მოსამართლე და ეთიკას. ეს ჩემი აზრია და მე მიმაჩნია, რომ ეს ასე ხდება სამწუხაროდ. მე მინდა გავახსენო საზოგადოებას კომიტეტის მონეტაზის ცნობილი განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ ის არის ძალადობის მსხვერპლი. და ამ შემთხვევაში ის პირველ რიგში ბუნებრივია გულისხმობდა იმ ვითარებას, რაც საბჭოში იყო და იმ შეტევას მასზე, რომელიც განახორციელეს აგრესია მოსამართლე წევრებმა. ანუ რეალურად დაზღვეული ამისგან, რომ ეს მძიმე სურათი, რაც არის საბჭოში, არავინ არ არის არცერთი წევრი. და მათ შორის ყველაზე მთავარი თავმჯდომარე, რომელიც გახდა დასაცავი ფაქტობრივად, თუმცა ამაზე ხმა არამის არ ამოუღია სამწუხაროდ. რაც შეეხება უკვე იმას, თუ რატომ მიმართა მე დამოუკიდებელ ინსპექტორს, მე ამ ხნის განმავლობაში ვცდილობდი, რომ თავი შევაკავებინა აი ამ მკვეთრი ნაბიჯებისგან, უკვე სამართლებრივი პროცედურების, ასე ვთქვათ, დაწყებისგან, განხორციელებისგან, რადგან ფიქრობდი, რომ იქნებ საბჭოს წევრები მოეგონგოს, იქნებ მიხვდნენ იმას, რომ ასეთი ურთიერთობის ფორმა, რომელიც კოლეგიალობას საერთოდ არ მოიცავს და არ გავს, ასე ვთქვათ, მიხვდნენ, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება, მიხვდნენ, რომ მეტი კოლეგიალური დამოკიდებულება სხვებთან მიუხედავად ისა, რომ სხვადასხვა აზრზე ვიყოთ მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ ეს ასე თი სტრატეგია არ გამოდგა. არ გამოდგა იმიტომ, რომ რაც უფრო მეტი გასახანი მიეცათ ამ ადამიანებს, უფრო მეტი დარღვევები განახორციელებს გულისხმობ ამ შემთხვევაში ეთიკური სტანდარტების დარღვევას, რომელსაც განსაკუთრებით სერგო მეთოფიშვილი ყოველს ხდომაზე ეწევა. მისი საქმიანობა საბჭოს ნომერზე, რაც ხალხი ესწრება და ნახულობს, იწვევს კრიტიკას. მინდა საზოგადოება შევახცე, რომ რამდენიმე ხნის წინ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ და ახალგაზრდა ევროპის ასოციაციამ გამოაქვეყნეს ანგარიში, სადაც შემდეგ არის საუბარი. სადაც ასევე საუბარი იმაზე, რომ განსხვავებული აზრის მიმღებლობა საბჭოში არის ძალიან დაბალი და ზოგადად იდევნება განსხვავებული აზრი, პირდაპირ ეს არის მიჩნებული ამ ანგარიში და საუბარი სწორედ არაეთიკურ ქცევაზე. რატომ მიმართავენ, ქალბატონ ნაზი, თქვენ და ანადოლიძე გამოკვეთილები ხართ ამ მიმართულებით, რომ გამოკვეთილად მეტი დავუშვათ განცხადებები კეთდება თქვენი მისამართით? ანადოლიძეზე საერთოდ უფრო მეტად აქტიური განცხადებები კეთდება, იმიტომ რომ გვახსოვს ალბათ 2008 წელს რუსულ ორგანიზაციასთან თანამშრომლობაში და ინტერესებს იცავდა, შემდეგ გვახსოვს, რომ აცილება მოითხოვეს უადოდ გამწესებასთან დაკავშირებით. რატომ ხდებით დაპირისპირების მიზეზი? ანუ რა პრობლემა არსებობს ისეთი, რომელიც არ უნდათ რომ თქვენი განხილვის საგანი გახდეს, თუ აი რატომ არის ესეთი დაპირისპირება? და თქვენ არამოსამართლე წევრებს გაქვთ პრეტენზიები? მართავს სახელმწიფო სისტემას, მათ აქვთ სრული კომფორტი შექმნილი, მათ აქვთ ყველანაირი ძალაუფლება ხელში, მათ აქვთ უმრავლესობა, მაგრამ ის ცირე.
დავუშვათ ხარვეზე ეს მცირე ყვირილის დომაზე ეს მცირე რაღაცა ხმის ამოღება მათემ თემასთან დაკავშირებით ყვირილის ზაპირის მნიშვნელობით არ გულის მომ რა თქმა უნდა მათთვის არის დისკომფორტი მათთვის არის დისკომფორტი თუ კი რომელიმე წევრი მათ აკრიტიკებს და ასეთი წევრი აღმოჩნდეს მე და ანანდოლიძე სამწუხაროდ ასეთი ვითარება და მოსამართლე წევრებს რატომ არ უჩნდება სურვილი რომ გააკეთოს მათ არ აქვს კომფორტული გარემო ნამდვილად შექმნილი მათ შორისაც დაპირისპირება ძალიან ხშირია უბრალოდ განსხვავება აქ ის არის რომ ნინო გვენეტაძე არ გამოდის და ამაზე ღიად საჯაროდ ამაზე მედიასთან არ ლაპარაკობს მაგრამ ხდომებს თუ დააკვირდება საზოგადო და ის ძალიან კარგად შეცხომე არსებული ვითარება მათ შორის თავმჯდომარესთან მიმართებაში ისინი აბსოლუტურ უპატივცემულობას ავლენენ თავმჯდომარესთან მიმართებაში რატომ ხდება ქალბატონ ისინი მათ არ გააჩნიათ ქალბატონაზე აუცილებლად უნდა გითხოთ აქვს ამისი უფლება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და რატომ ხდება ისე რომ არამოსამართლე წევრები აკეთებენ განცხადებებს იქ არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით და მოსამართლე წევრებს არ უჩნდებათ განცხადების გაკეთების სურვილი და ასევე თქვენ ახსენეთ თავმჯდომარე რატომ ხდება ისე რომ თავმჯდომარე არ აკეთებს მედიასთან ამის შესახებ განცხადებებს რა ანუ რატომ იმალება ეს ინფორმაცია მოდი თუ შეგიძლიათ რომ მიპასუხოთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ეს ინფორმაცია არ იმალება. არ იმალება იმიტომ რომ ხდომები არის ღია. სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციები აკვირდებიან და ამას ანგარიშებში ასახავენ. მიდი ადამიანებს თვალს. მაგრამ ყველა არ გამოდის და არ აკეთებს განცხადებას. ანუ მე და ანა შეიძლება ითქვას რომ ვართ გამონაკლისები იმ კუთხით რომ ყველაფერზე რაც იქ სიმართლეა, რაც პრობლემებია ეს გამოგვაქვს ჩვენს აშკარაოზე. ყველა ამას არ აკეთებს, მაგრამ რაც შეიძლება რატომ არიან ერთ აზრზე ყოველთვის მოსამართლე წევრები ისინი რატომ არ კეთები განცხადებს მათ ეს მათთვის არ არის პრობლემები ეს ყველაფერზე ჩვენ საუბრობთ ის დაკითხები რაზეც კრიტიკა გვაქვს ხოლმე რაზეც კითხვები გვაქვს მათ ეს კითხვები არ აქვთ იმიტომ რომ წინასწარ შეთანხმებულები არიან ყველა საკითხზე წინასწარ აქვთ გავლილი ეს თემთან თუ რა პოზიცია უნდა ჰქონდეთ მე ამას წინათ გუნში სოციალურ ქსელში გამოვაქვეყნა კიდე სამი სხვადასხვა წევრის განცხადება მედიაში რომელშიც საერთო მესიჯები იკითხება ტერმინები კი საერთო იყენებენ ანუ ისინი განცხადებებში კი წინასწარ თანხმდებიან იან როგორც ჩანს იმიტომ რომ რა გეზი აიღონ რა სტრატეგია ჰქონდეთ ამაზე წინასწარ არიან შეთანხმებულები წინაროდეს შემთხვევაში შეუძლებელია სამ ადამიანს სხვადასხვა ადამიანს ჰქონდეს ერთი და იგივე პოზიცია ესე იგივე მესიჯი გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში ეს არის უცნაური ძალიან ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი ჯგუფი კლანი რომელიც მართავს სასამართლო სისტემას და მე არ მგონია რომ ეს მოსამართლე უმრავლესობას მოსწონდეს ძალიან ნაკლებად მგონია რომ ეს ვინმეს მოსწონდეს ასეთ იმიტომ რომ სხდომებზე ჩვენ ხედავთ განსაუბრებაზე მოსულ მოსამართლეს რომელიც იგივე სერგომეთოფიშვილი ძალიან უხეშად მიმართავს იგივე კომეთოფიშული ალღებს ეთიკას მოსამართლეთან მიმართებაში ერთ-ერთ მოსამართლეს სხვათაშორის გასაუბრებას ეს კი დაუწუნა რომ თქვენ ძალიან გზელ გადაწყვეტილებებს წერთო ეს არის პირდაპირი დარღვევა მოსამართლეთა ეთიკის მოსამართლეს არ აქვს უფლება კოლეგის ანუ შეიძლება ითქვას რომ მოსამართლეებიც დაუცველები არიან ამ საბჭოს ფორმატში? დიახ, რა თქმა უნდა მოსამართლეებიც დაუცველები არიან, მაგრამ საუბარია მოსამართლეთა უმრავლესობაზე, იმიტომ რომ არიან ადამიანები რომლებიც ამ ჯგუფთან არიან დაახლოებულები და უბრალოდ ახლა არ არიან წევრები, მაგრამ მოსამართლეთა უმრავლესობა პარის დაუცველებს მეუბრები ამ საბჭოს ხელში. კაპიტან ნაზი მუდმივად მიმდინარეობს სასამართლო რეფორმაზე საუბარი და ყველა ხელისუფლების მოსვლის დროს არის დაპირება რომ სასამართლო ხელისუფლება გათავისუფლდება გავლენებისგან. რატომ ვერ ხერხდება ეს? თქვენ არაერთ ხელ ყოფილხართ სტუდიაში ჩვენი გადაცემის სტუმარი და გვისაუბრია ამ თემებთან დაკავშირებით. რატომ ვერ ხერხდება ეს? იქნებ თქვენი აზრი მითხრა და ასევე მაინტერესებს მეოთხე ტალღასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ ირაკლი კობახიძესთან იყო შეხვედრა და თქვენ ამ შეხვედრასთან დაკავშირებითაც მედიასთან გააკეთეთ განცხადება რომ გარკვეული ბუნდოვანება არსებობს და კონკრეტულ პუნქტებთან დაკავშირებით. მე გეტყვით რომ ორი მთავარი პროცესი რომელიც უნდა განხორციელდეს ეს ერთია რეფორმა ბუნებრივია და რეფორმა რა მასშტაბის იქნება რა ცვლილებები კანონმდებლობაში ამის მერე უნდა უწოდოთ ამას რეფორმა პირველ რიგში. მაგრამ რეფორმა მიმდინარეობს უკანაში ცვლილებები მიმდინარეობს საკონსტიტუციო ცვლილებებით სასამართლოს ბუნებრივია. ასევე დისციპლინური სამართალ წარმოების კუთხით ძალიან ბევრი ცვლილება შედის კანონმდებლობაში და შევიდა კიდეც უკვე რეფორმის პროცესი მიმდინარეობს შეიძლება ითქვას ძალიან დროში გაწერილი პროცესია და ბევრი ცვლილება შედის კანონმდებლობაში, მაგრამ ეს ერთი რამ არის, ერთი მიმართულება, მაგრამ რჩებიან სასამართლო სისტემაში ლიდერებს გულისხმობ, მე არ ვსწრაფობ ყველა მოსამართლეს, არ გულისხმობ ყველა ადამიანს, რჩებიან ლიდერები, მმართველები სასამართლო სისტემის, ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ წლების წინ. უვადოდ არიან ეს ადამიანები გამწესებული და ხშირ შემთხვევაში უმეტესობა რომ რა არის გამოსავალი ამ შემთხვევაში, ანუ არ უნდა მომხდარ
არ იყო ალბათ თავის დროზე უვადოდ გამწესება. თუ როდესაც ადამიანს აქვს უვადოდ უფლება მოსილება, როგორ ფიქრობთ სამართლებრივად როგორ შეიძლება მოხდეს? სამართლო უფლებამოსილება, ხო? მათ არანაირი უვადო უფლებამოსილება იმაზე, რომ ლიდერობა კონდეთ, ძალაუფლება კონდეთ სასამართლო სისტემაში, ექსკლუზიური ძალაუფლება კონდეთ ყველაფერზე, ამის უვადო ლეგიტიმაცია არავის არ მოუწია მათთვის, ხო? მაგრამ რეალურად ვითარება პრაქტიკაში მიიღეთ ისეთი, ისინი რა თანამდებობაზეც არ უნდა იყვნენ, შეიძლება იყვნენ სასამართლოს თავმჯდომარეები, მოადგილეები, შეიძლება იყვნენ საბჭოს წევრები, მათ ხელში ყოველთვის ძალაუფლება. ანუ თქვენ მოითხოვთ, რომ საბჭოს გათავისუფლება მოხდეს სასამართლო სისტემას? აუცილებელია, რომ ამ ხალხისგან გათავისუფლდეს სისტემა, მაგრამ ვერ ადამიანებს, რომელიც ხელში არის ძალაუფლება. წინააღმდეგ შემთხვევაში არაფერი არ შეიძლება. უნდა უბრალოდ დაგარწმუნდა და ამას თქვენ ნახავთ დროთა განმავლობაში, რომ მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებები, რომლითაც პროგრესული სიახლეები შემოდის, ახალი პრაქტიკა ინერგება ამ კანონის მეშვეობით, სხვა არაფერს არსებით ვერ შეცვლის, თუკი ლიდერები, მართველები, ძალაუფლების ასე სათავეებში მყოფი ადამიანები დარჩებიან იგივეები. ხელისუფლებას ხო თავის დროს იყენებს ამას, ამიტომ არის საშიში სწორედ ეს ხალხი. ქავტონ ნაზი, ხელისუფლებაში სანამ მოვიდოდა ამ ხელისუფლების გულისმო, მანამდე ხომ იცოდნენ უბადოდ გამწესებულ მოსამართლეებთან დაკავშირებით ბევრი კითხვის ნიშნები იყო, მათ შორის მათი მხრიდან ისმებოდა ეს კითხვის ნიშნები და საუბრობდნენ კონკრეტული მოსამართლეების შესახებ. მაშინ რატო მოხდა მათი დანიშნვა ამ თანამდებობებზე და რატო მოხდა ის, რომ ძალაუფლება უფრო მეტად გაუზარდეს ხშირ შემთხვევაში თუ გადავავლებთ თვალს, ვიდრე შეუმცირეს? და რამდენად ფიქრობთ, რომ მზად არის ხელისუფლება, რომ მოხდეს აი ეს, რაც თქვენ გინდათ? მე მესმის დემოკრატიული პრინციპები ძალიან კარგად მესმის, რომ არ შეიძლება ადამიანები მუდმივად საქართველოს ხელისუფლების ცვლილებას სანათად მოსახლეობის კორპუსი ცვლებოდეს. ეს ძალიან კარგად მესმის, რომ დემოკრატიისთვის, ქვეყნის მდგრადობისთვის არის ძალიან ცუდი და საზიანო, მაგრამ უნდა გაკეთებულიყო აქცენტი კონკრეტულ რამდენიმე ადამიანზე, რომ სწორშიც არის ძალაუფლება. ეს არის პრობლემა, უნდა არა ესე როგორც წესი ყველა ადამიანი ყველა მოსამართლე რაოდენობრივად დავუშვათ 218 მოსამართლე ან მათი უმრავლესობა, პრობლემა არის რამდენიმე ადამიანის ძალაუფლება. და ამაზე ხელისუფლებას უნდა გაეკეთებინა გარკვეული აქცენტები, უნდა გაიაზრებინა ეს პრობლემა, იმიტომ რომ მეტყვის, რომ მიხეილ შიჩალაძე იყო პოტემკუმლაშვილის მოადგილე, მას მაშინაც ჰქონდა ძალაუფლება სერიოზული და ახლაც იგი არის საპოლაციო სასამართლოს თავმჯდომარე თბილისში და ახლაც მის ხელში უზარმაზარი ძალაუფლება. არაფერი ამ მხრივ არ შეცვლილა. ამიტომ აქცენტი უნდა გაკეთებულიყო იმაზე, რომ მის ხელშია ძალაუფლება სასამართლო სისტემაში, მის მართავს პროცესებს, სისტემას და ყველაფერს. რაც შეეხება სხვა მოსამართლეს, რომლებიც სისტემაში დარჩნენ, ამაზე საუბარი არის, ერთი ხელახები თუ ყველა უნდა შეცვლილიყო, ბუნებრივია მე ამაზე. ანუ რევოლუციის შემდეგ რაც მოხდა, ისიც არ არის სწორი. და მოსამართლეები იცვლებოდნენ, ანუ ლიდერები, რომლის ხელშიც არის ძალაუფლება და რომლებიც სუდ გავლენას ახდენენ სისტემაზე, აუცილებლად მათი ძალაუფლება უნდა შესუსტებულიყო. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნაზი, იმეც ვიტოვებ, რომ ახალი სეზონიდან იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი სტუდიაში და ვისაუბრებთ ვრცლად ამ საკითხთან დაკავშირებით. პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა ნაზ ჯანეზაშვილი და რეკლამის შემდეგ უკვე ანადოლიძესთან შევეცდები დაკავშირებას და მისი პოზიციის მოსმენას კონკრეტულად, რატომ უქმნის ის დისკომფორტს და მისი აზრით რა არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მის მისამართით გაკეთებული განცხადებების მიზანი. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღეს საუბრობთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებით იქ მიმდინარე მოვლენებზე. ნაზ ჯანეზაშვილი იყო გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. ახლა კი საშუალება გვაქვს ანადოლიძე ჩავთოთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონ ანა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გამარჯობათ, მოგესალმებით. ქალბატონ ანა, პირველ რიგში ქალბატონ ნაზისაც დაუსვია შეკითხვა. თქვენ ხართ ორი ადამიანი, არამოსამართლე წევრი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც ასე ვთქვათ, დისკომფორტს უქმნით მოსამართლე წევრებს და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს ხელმძღვანელობას. რატომ გაქვთ მხოლოდ არამოსამართლე წევრებს ხშირ შემთხვევაში მწვავე და ხმაურიანი განცხადებები და თქვენი აზრით, არის თუ არა პრობლემა ის, რომ რეალური პრობლემის არსებობის შემთხვევაში არ ამბობენ არაფერს მოსამართლე წევრები? დიახ, სამწუხაროდ გადანაწილება ისეთი არის საბჭოში, რომ ჩვენ ყავს კარგად კონსოლიდირებული უმრავლესობა და ეს უმრავლესობა მხოლოდ მოსამართლეებისგან
გება სხვათა შორის. მოსამართლეებს ყველა საკითხში გვერდ უმაგრებს რამდენიმე არამოსამართლე წევრი, 4 არამოსამართლე წევრი. ესენი არიან პარლამენტის მიერ დანიშნული წევრები. ძალიან საინტერესოა, რომ მაგალითად შოთა ქადაგიძის მხრიდან, რომელიც ასევე არამოსამართლე წევრია, ან ბატონიშვილი ხარებავას მხრიდან, ჩვენ არ გაგვიგია არც ერთი ინიციატივა. ანუ საქართველოს პარლამენტმა ისინი დანიშნა უკვე თითქმის ერთი წელი გავა და ერთადერთი ფუნქცია, რაც მათ აქვს საბჭოში, ეს არის გამყარონ ის ვაკაციანი მოსამართლეების უმრავლესობა, რომელიც აქვს მოსამართლეებს. აქ უკვე სულ სხვა საკითხი დგება მათი მხრიდან, ჩემი აზრით, მოვალეობით არაჯეროვანი შესრულების, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ პარლამენტი ნიშნავდეს იქ ხალხს, რომელიც ერთადერთი ფუნქცია, რამე ინიციატივა კი არ დაწეროს, ხმაც არ ამოუღია, დინა ხალხმა ამოიღოთ მაგაც საბჭოს ხომ არა. და პრობლემა არის ზოგადად ქვეყანაში, აი ესეთი ადამიანი ხელი აუწიონ მოსამართლე წევრებს თავიანთ პრინციპებში. ქალტონან, ჩვენ გვინახავს ყველა ხელისუფლების დროს ხელისამწერ და უბრალოდ უმრავლესობა ადამიანების. ეს არის თუ არა პრობლემა ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის, იმიტომ რომ თუ არ არის სასამართლო სისტემა გამართული, განვითარებული და ობიექტური განაჩენის მოლოდინი არ აქვს მოსახლეობას, ამ შემთხვევაში უკვე კანონიც ჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში კანონის არსებობაც აზრს კარგავს და ყველაფერი. ამიტომ არის თუ არა ეს ნომერ პირველი პრობლემა, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო იყოს დაკომპლექტებული ისე, რომ ყველა შეეძლოს საკუთარი პოზიციის დაფიქსირება. მე არ მომბობ, რომ მაინც და მაინც თქვენი პოზიცია შეიძლება იყოს მართალი, მაგრამ ყველამ დააფიქსიროს პოზიცია ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. დიახ, საქმე რა შეიძლება იცით, სამწუხაროდ ჩვენი რაღაცა პოლიტიკური სისტემა არა პრინციპებისგან შედგება, არამედ გარიგებებისგან. ანუ ამ ჩვენ არამოსამართლე წევრებს იქ რომ პრინციპები ქონდეთ, ალბათ და პრინციპების მიხედვით ალბათ რაღაცა საკითხებში შენი არ დაეთანხმებოდნენ მოსამართლეებს. საუბედუროთ, ალბათ უფრო საქმე იმაშია, რომ საქართველოს პარლამენტმა, რომელიც ჯერჯერობით ტყვერს უკრავს იმას, თუ რა ხდება სასამართლოში, ხო, ჩვენ ვერ ხედავთ რაღაცა ან რადიკალურ რეფორმებს, ან ამ კლანის დანგრევის მცდელობას, ან რაიმე, თუნდაც იმას, რომ გადაიჭრას ეს გადატვირთულობის პრობლემა, რომელიც ძალიან კარგი სალაპარაკო მასალაა მოსამართლეებისათვის. სწორედ მართლა პრობლემა იყოს, მაშინ უნდა ადგეს საქართველოს პარლამენტი და გააკეთოს რაღაც ები ამასთან მიმართებაში, არა? აქ უბრალოდ ჩემი აზრით ჩვენი პოლიტიკური სისტემას მთავარი ლოგიკა არის გარიგებები. ანუ მე მაქვს ჩემი პოლიტიკური დღესდღეობით გაურიგდი გარკვეულებს, რაღაც რა დაუპირდი ამისთვის. რა თქმა უნდა, მშვენიერი სამსახური, იმიტომ რომ თუ არაფერს არ აკეთებ, ყველა სამსახური მშვენიერია და განსაკუთრებით ესეთი პრესტიჟული სამსახური, ხო? და ამით ზარალდება პირველ რიგში ქვეყანა, სადაც მე სულ ვუმბობ ხოლმე. ერთ-ერთი ინვესტორი საქართველოში ვერ შემოვა, რას იყიდის ახლა ქარხანას იყიდის და მილიონებს ჩადებს, თუ არ ეცოდინება რომ მას კი ლონდონში კი არ მოუწევს სირბილი, აქვე თბილისში წავა და დაიცავს საკუთარ ინტერესებს და ამის გამოსწორებას, ამის დაცვას სჭირდება სასამართლო რეფორმა, რომელიც აღარ მიმდინარეობს. ადრე კუსნაბიჯებით მაინც მიმდინარეობდა ეს მესამე ტალღასაც ეძახდა თუ უკიერე და ეხლა საერთოდ არაფერი ახლა. ხო არის მეოთხე ტალღა, ალბათ იქნება მეხუთე, მეათე და ასე შემდეგ ტალღები. ანუ კმაყოფილო ხარ და მე ტალღამ ძალიან ცუდი რაღაცები გააკეთა მათ შორის. და მაშინ თეატრულკენს რაღაც ისეთი პოზიცია ქონდა, რომ აი მორჩა სასამართლო რეფორმა და საქართველოში დამყარდა კანონის უზენაესობა და მე აღმოჩნდით იუსტიციის საბჭოში კაპიტონ ნაზი და მე, რომელმაც დავანგრიეთ ეს ნიტი სხვათა შორის ჩვენი ქვეყნის დასიკეთოთ. რა გააკეთა მესამე ტალღა? მესამე ტალღა იყო ზარდიაშვილის რეფორმა. ზარდიაშვილის ინიციატივით გატარდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც სასამართლო თავმჯდომარეებს კვლავაც ნიშნავს იუსტიციის საბჭო და ამას წინათ აღმოჩნდა, რომ ჩვენ გავიკეთეთ, რომ რამდენიმე სასამართლოს არ ყავს, მათ შორის სადღაც ეს კაბატონი ნაზია კურჯაანი არ ყავს თავმჯდომარე უკვე თვეებია და ეს ამ თავმჯდომარეს არ უნიშნავს იუსტიციის საბჭო. რატო არ უნიშნავს? იმიტომ რომ უნიათოა, თუ იმიტომ რომ არ უნდა, არ არის საინტერესო. საინტერესო ისე, რომ ეს რეფორმა რო არ გაეტარებინა, თეატრულკიანი ზარდიაშვილის რეფორმა. ხო, სასამართლოს თავმჯდომარეებს აირჩევდნენ მოსამართლეები და გურჯაანს ეყოლებოდა თავისი თავმჯდომარე, ისევე როგორც კუშინი იყო ეს ახალციხის ან მოლოდინი არ გაქვთ რომ მომდევნო მორიგი ტალღა რომელზეც განხილვების მიმდინარეობს, შეხვედრების მიმდინარეობს, რამე შედეგის მომტანი იქნება სასამართლო რეფორმის კუთხით? არა, მე ნულოვანი ნდობის ვოტუმი მაქვს თეატრულკიანის რეფორმატორული პოტენციალის მიმართ. იგივე გენერალურ პროკურორზე რა ხდება?
ადამიანმა ვერ გაიაზრა რა შეცდომები დაუშვა წინა პროკურორმა, რომ ნახოთ მისი განცხადებები, მადლობები იყურებოდა მადლობებში შოთაძის მიმართ და პეტიკაში ხალხის მიმართ, რომელიც აპროტესტებდა ხორავას საქმეს. თუ ადამიანმა ვერ გაიაზრა თავისი შეცდომები, როგორ შეიძლება ის გამოსწორდეს? პროკურორის დანიშნაზეც რა ხდება? ეხა ეს არავითარ შედეგს არ მოიტანს. დაინიშნება იგი მორიგი ადამიანი, რომელსაც ისევ გაუვარდება ხალხი რამდენიმე წუთში და გაუსწრებს სახლში. გასაგები. ქალბატონო ანა, აუცილებლად უნდა გითხოთ თქვენ პირადად თქვენთან დაკავშირებით, ანუ მოსამართლეებმა გარკვეულწილად უბადოდ გამწესებასთან დაკავშირებით თქვენი ხმაურიანი განცხადებები ყოველას გვახსოვს და გვახსოვს, რას ეწინააღმდეგებოდით და შემდეგ ასეთი გარკვეული ფორმა იქნა მოძებნილი, რომ თქვენთან საუბრის სურვილი არ ქონდათ და ანგარიშის ჩაბარების თუ შეიძლება ასე უწოდოთ ამ ყველაფერს. რატომ ხდება ეს თქვენ სასამართლოსაც მიმართეთ, რამდენადაც მახსოვს? რატომ ხდება ეს? მე ინდივიდუალურად მოსამართლეებთან არაჩვეულებრივი ურთიერთობა მაქვს და როდესაც ამას ვერ ხედავენ ის ჩვენი სასამართლოს დირექტორები. კომუნიკაციაც მაქვს, კონტაქტიც მაქვს სასამართლოებში, დავდივარ, მშვენივერი დიალოგი გვაქვს და ზუსტად მათგან ვიცი ის პრობლემები, რა პრობლემებსაც საბჭო არაფერს არ აკეთებს, მათ შორის გადატვირთულობა. აქ პრობლემა სხვა რამეში იყო. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები, რომელთაც ვიფიქრეს, რომ რატომ ყაცაღ მე დამსჯიან, თუ მათ გასაუბრებას არ დავესწრები, ესეც დანუცდაური ლოგიკაა. რა თქმა უნდა, იყვნენ იმ წნეხის ქვეშ საბჭოს ხვიდან, რომელთაც უნდა დაენიშნა იგი. თუ საბჭო მოსამართლეები არ მიცემდა ხმას, ადამიანების კარიერა მრავალწლოვანი დგებოდა საფრთხის ქვეშ, ამიტომ რა თქმა უნდა ჯობდა დაეცილებინათ ანატოლიძე, წასულიყვნენ ამ დათმობაზე, ამ საბჭოს კვანის მიმართ. აი ეს გასაკვირი არ არის, ხა მე ისიც მაქვს ნათქვამი, ხვალ შეიძლება ვიღაცამ გადაწყვეტოს, რომ მე ვარ რაღაცა ბარსელონას ფანი და ეს ინტერესთა კონფლიქტია, ამიცილოს ამის მიზეზით. იმდენად სრულიად უკანონობისა და დაუსჯელობის სინდრომია საბჭოში, რომ ხვალ რომ გადაწყვეტო, რომ მე ვარ მარსიანელი, შეუძლია თო თქვან, რომ აქ ამბიდან გამომდინარე უნდა ამიცინონ. რა ბერკეტი არსებობს აი ამ ყველაფრის დასაძლევად? ბერკეტი არის, ამის ბერკეტი არის მყარი უმრავლესობა. ახორვა მოსამართლე, რომელიც ერთი და იგივე სიმეორებს და ერთი და იგივე ტექსტით გასაუბრება, ერთნაირად აძლევს ხმას, პლუს პარლამენტიდან წარმოდგენილი ორი წევრი, რომლის ხმა და ინიციატივა არ გაგვიგია, გარდა იმისა, რომ ისინი ასრულებდნენ უმრავლესობის შექმნის ფუნქციას. ამიტომ ათი კაცი თუ იტყვის, რომ ანა უნდა ავიცილოთ, ან ქალბატონი ნაზი უნდა ავიცილოთ, ეს შესრულდება. და ამაზე არაფერს არ აკეთებს საქართველოს პარლამენტი, ამაშია პრობლემა. უვადო დანიშნვასთან დაკავშირებითაც თქვენ მწვავე განცხადებები ჰქონდათ და ზოგადად მიგაჩნიათ თუ არა, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ქვეყნისთვის, როდესაც უვადოდ ინიშნებენ მოსამართლეები და უფრო მეტად დაწინაურება მოხდა არჩევნების შემდეგ და ხელისუფლების ცვლილების შემდეგ იმ ადამიანების, იმ კონკრეტული მოსამართლეების ბუნებრივია უდანაშაულობის პრეზუმციას არავინ არ არღვევს, რომლის მიმართაც, რომლის საქმიანობის მიმართაც იყო კითხვის ნიშნები მინიმუმ. დიახ. Ну, ეს მოხდა ჩვენ ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენას იდეას ისე დავემშვიდობთ დემონსტრაციულად. სამართლიანობა აღდგენა დამყარდა მორალური კოლაფსი. იმიტომ რომ ერთის მხრივ გამოდის ქართული ოცნების ლიდერები და ვისაც არეზარებად ყოველას ეძახიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს და მეორეს მხრივ უვადოდ და ზარზეიმით მათ დანიშნეს პოზიციებზე ის მოსამართლეები, რომელთა მეშვეობითაც შეიქმნა ნაციონალური მოძრაობის რეპრესიული რეჟიმი. აქ მხედველობაში მაქვს თეთრაძის მოსამართლე, სულხან მოლაშვილის მოსამართლე, თორნიკე მოლაშვილის მოსამართლე, გიორგი ზერეკიშვილის მოსამართლე, ყინტვისის საქმის მოსამართლე. აიღეთ ნებისმიერი დიდი პოლიტიკური საქმე, მისი მოსამართლე, ისე როგორც ხათაშორის მათივე პროკურორები. მაერთერთი მათი პროკურორი იყო მირზა სუბელიანი, მეორე პროკურორი იყო ირაკლი შოთაძე, მშვენივრად გზნობენ თავს სასამართლო და პროკურატურის მართლმსაჯული სისტემაში. ხო, ამ სისტემიდან ჩვენ სამართლის აღსრულებას როგორ უნდა ველოდეთ, არ ვიცი. თუ უნდა მასწავლოს იმ ადამიანმა, ვისაც სისტემა შექმნა. ქალბატონო ანა, თქვენ ახსენეთ გადატვირთული სასამართლო სისტემა და ახსენეთ მოსამართლეები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში იძულებულები არიან, რომ საბჭოს წევრების განცხადებებს და სურვილებს დაექვემდებარონ, როგორც თქვენ ამბობთ, და უბრალოდ მოითხოვონ თუნდაც თქვენი აცილება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ სასამართლო სისტემაში მოსამართლე, რიგითი მოსამართლე არის დღეს დაუცველი.
ნამდვილად სასამართლო სისტემაში რიგითი მოსამართლე ჯერ იწყება მოსამართლის მოხვედრა სისტემაში უკვე არასტორი საფუძვლით. იმიტომ რომ სასამართლო მოსამართლე კი არა ჩვენ ვერ შეფრინდება სასამართლოში თუ ის არ ხელდასმული არ არის ამ ჯგუფის მიერ. ეს იწყება სკოლაში შერჩევის მომენტიდან, როდესაც მსმენელი ხდება იუსტიციის სკოლაში და შემდეგ თავდება მოსამართლე დანიშნვის მომენტიდან, მაგრამ ამის შემდეგაც, ანუ უკვე ჩვენ ვარჩევთ ისეთ ადამიანებს, რომელსაც მეტნაკლებად უწევთ რეფერენსების მოხდა. რეფერენსების მოხდა აი ამ კვალის მიმართ. მაგრამ ამის მერეც რა შეესაბამება, ხო, ისინი არიან მოსამართლეები, ექვემდებარებიან დისციპლინურ დევნას. ფათაშორის ამ დისციპლინური დევნაზეც ახლა ძალიან დიდი დებატი მიმდინარეობს პარლამენტში, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არაფრით დიდებით არ უნდათ ჩვენ აი ამ საბჭოს წევრებს, რომ დისციპლინური პასუხი იყოს ელექტრონულ სისტემაში ჩარევასთან დაკავშირებით. ეს ძალიან საინტერესოა, რომ უდიდესი პროტესტი აქვს მათ მხრიდან და ჩემთვის რაღაცაზე მეტყველებს ეს. თუ არავით არის საშიშროებული არის ჩარევის და მაშინ საჭიროა საერთოდ ამხელა პროტესტი ამ თემაზე. და კი მოსამართლე ერთი ჩვეულებრივი მოსამართლე ჩვენ დღეის სიტუაციით განსაკუთრებული პრინციპულობა და გმირობა უნდა მოთხოვოთ თუ ის წინ აღუდგება აი ამ პლანის ამას და იქიდან გამომდინარე თუ როგორ მოხდა ამ სისტემაში ეს ხალხი ამ გმირობას ვერ მოუთხოვთ გმირობის პოტენციალის ადამიანი აპრიორი ვერ მოხდება ამ სისტემაში იმიტომ რომ 1000-ნაირი გამოცდა და გასაუბრება უნდა გაიაროს ამ ხალხთან რომელიც დიდად თავისუფლების პოტენციალს მოყვარულ ხალხს ვადიდა პატივს არცხებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება უნდა შეგახსენოთ, სადაც თქვენ თქვით, რომ ეს არის გამართლებელი განცხადება, 40 მოსამართლის უადო დანიშნვა კატასტროფა იქნებაო და თქვენი აზრით, როდესაც სტრატეგიულ პარტნიორების მხრიდან კეთდება გარკვეულწილად მინიშნებები პირდაპირ, არავინ არაფერს არ ამბობს, მინიშნებები კეთდება და უკვე მთავრობამ კვეტექსტები უნდა ამოიკითხოს ამ შემთხვევაში. შესაძლებელია თუ არა, რომ ამან გაუწიოს პროვოცირება და უშოთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს კიდე უფრო დახვეწას სასამართლო სისტემის რეფორმის ჩატარებას უადო დანიშნვასთან დაკავშირებით უფრო მეტად სიმკაცრის გამოჩენას, ანუ შეიძლება რომ შესაძლებელია ამის თუ რაიმე აქვს ამის პოტენციალი ამ განცხადებას ამის პოტენციალი აქვს ეს არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის უპირველესი ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორის გამაფრთხილებელი განცხადება. ეს ის მკაცრი განცხადება, მე კარგახანია არ მსმენია სხვათა შორის. და აი პილოტებსაც ვიხსენებ მათ შორის. ხო ვიცით რომ ამერიკის შეერთებული შტატები მაქსიმალურად თავს იკავებს ხოლმე რომ ესეთი ტიპის განცხადებები გააკეთოს ძველი დროიდან ვიცით საქართველოს დროს, რაც ძალიან ცუდად არისო ხოლმე, საქმე მაშინ აკეთებს. მანამდე რა ხოლმე ჩვეულებრივად დიპლომატიური ხელებებით მუშაობა. და ამ განცხადებამ რა თქმა უნდა იქონია თავისი ეფექტი. იმიტომ რომ ძალიან რა თქმა უნდა დიდი გავლენა აქვს. ეს არის ჩვენი ნომერ პირველი წოდებული პარტნიორი. გარდა ამისა მილიონობით დოლარი აქვს დახარჯული ამერიკის სასამართლო რეფორმის თემაში. ამიტომ რა ვიცი, მე იმედი მაქვს რომ ახლა ნახეთ ამასობაში შეეცვალა ჩვენთან მთავრობა. და ბევრად უფრო მწავედ დაისვა რაღაცა თემები იგივე ხო რაღაც საქმე აქვს. საფიქრალი ბევრად უფრო მეტი გაუჩნდა ჩვენ მთავრობას. და რა ვიცი, ნახოთ, შეგვიძლია ვთქვათ სექტემბრამდე მივაქციოთ ყურადღება, რომ იქნებ წამოვიდეს რეალური ცვლილებების სურვილი. ცვლილებები იმ შემთხვევაში, თუ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ამ შემადგენლობით დარჩება, თქვენი აზრით რამდენად ეფექტური იქნება? ნამდვილად, შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. დარჩეს ამ შემადგენლობით, მაგრამ საკანონმდებლო ჩარჩო უნდა შეიქმნას ისეთი, რომ ამ შემადგენლობას თვითნებობის საშუალება არ ქონდეს. დღეს მიუხედავად იმისა, რომ 1000-ჯერ ვთქვით მაგალითად, რომ კანონში ჩაიწეროს, რომ საბჭოს ხდომები უნდა იყოს ღია, ეს საქართველოს პარლამენტს არ გაუკეთებია. ეს კანონში არ წერია. ანუ ჩვენ მუდმივად ვართ იმ საშიშროების წინაშე, რომ ესეთი წინადადება თუ არ ჩაიწერება, შესაძლოა მოსამართლე წევრები დახვდნენ ხდომას.
ამიტომ ჩვენ ველოდებით იმას, ეს პარლამენტის უფლებამოსილებაა პირველ რიგში, რომ ისეთი კანონები, ისეთი საზღვრები დააწესოს და იმ საზღვრების შიგნით, ეხლა მეტოფიშვილი იქნება თუ პავლიაშვილი იქნება თუ ლაღიაშვილი, არავით არ მნიშვნელობა არ აქვს. მოუწევთ დადგენილი წესების მიხედვით თამაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა, მომდენო სეზონიდან იმით ვიტყოდი, რომ გვეწვევით უკვე სტუდიაში და აქ ვისაუბრებთ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, ბუნებრივი ერთი გადაცემის ფორმატში, სასამართლო რეფორმა და სასამართლო სისტემაში ზოგადად არსებული პრობლემების განხილვა და ამოწურვა შეუძლებელია და მადლობა იმისთვის, რომ გამოძებნეთ დრო და პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მადლობთ პირიქით. წარმატებებს გისურვებთ. პირდაპირ ეთერში საუბრობდა ანა დოულიძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი, ასევე ნაზი ჯანეზაშვილი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი და საუბრობდით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს და ზოგადად სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით. პირდაპირ ეთერში იყო გადაცემა კანონი, მე გემშვიდობებით მომავალ ხშაბათამდე. ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.